სადა აქვთ ბუბკა იქ ხალხნო? გაგისკდათ თავები თქვენ. აბა დაინახე, ამოდონა ფული აქვთ და კრანი ვერ გაუკეთებიათ. მოიწუწურაქებო თქვენა. ჩათათხული აქვთ ყველაფერი, დაინახე აბა. მე სად არის ქალო? ქვამფრინვი სად აქვთ? აი გაი უიმე რა დღეში არიან, რას მიკეთებენ, რასა? ძიძები ცალკე, მოსამსახურეები ცალკე, განძრევები არ არიან ტრაკისაი და კიდევაც ისინი ან ორი ლუკმა დაეტოვათ რამე შემეჭამა ეხა, გაგისკდათ მუცლები თქვენა, ჰა? კიდევაც კარგ დღეში ვარ, ჩემი ბოზანდარაშვილის გადამკიდეი. აი ამ დღეში რო ჩამაგდო. აი მე. აი მე სიკვდილი გავიჭერი ხელი, ოი მე თქვენ გაგისკდათ, დაინახ ჩათაცხული ყველაფერი, არ გასაზრდელები ესენი, ჰა? ან დამიტოვე ქალო, ან დაინახე აბა უკვე, უიმე, სიკვდილია, ჰა, ან ფეშად კი დატოვეთ, ან რამე გაგისკდათ თავები, ჰა? ჰა, დაინახე რა დღეში ვარ, მე. მე, გადი, გამამეცალე რა. რას ასჭამენ ამდენ სარჩ? რას ასთხლებამენ? ჩაოხრებული აქვთ ყველაფერი. რა იყოთ, რას ასჭამთ, შვილო? მე განა თუ ადგება ეს წელანგარაი ესა და ან დაგვის ან რაღაცა აყროლებული აქვთ აქაურობა, ჰა? ამათ უნდა ჰქონდეთ ფული და მე ესე უნდა ვიყო, ჰა? ამათ უნდა ჰქონდეთ, ხა? აბა დაინახე კვერცხები სად ჩაუყრიათ? უი სიკვდილი თქვენა, ჰა, ამდენ. აბა დაინახე, ჩასთხლეშავენ ეგრე, ჩასტლიან, ჩაის ისინი გამოწურულები ეგრევე უყრიათ. ოი, ესენი ქალობაზე მელაპარაკებიან ესენი. ჰა, ესენი ქალობაზე, ესენი არიან სუფთები. კვერცხები და ისინი რა დღეში აქვს? დაინახე, დაინახე, აბა დაინახე. კვერცხები ცალკე და სალფეტკები ცალკე. გაგისკდა ანის ქმარი როგორ უძლებს, ქა? ანის ქმარი, ჰა? მე არ ვიცი, გენაცვალე..